ნამდვილი ევროპული სტანდარტის მეცნიერი. ფართო გაქანების. არ იყო შეზღუდული, ვთქვათ, რაღაც სტანდარტებით. ბატონი გიორგი ჩუბინაშვილი ძალიან დიდი ადამიანი იყო. თავისუფალი აზროვნების. მეცნიერული საოცარი ინტუიციით. ჩაუყარა საფუძველი მთელ ძარცვს ქართული ხელოვნების ისტორიას. იმ ბრწყინვალე პლეადის წარმომადგენელია, რომელმაც დააარსეს მეცნიერების ძალიან ბევრი დარგი. არ არსებობს სფერო ქართულ ხელოვნებასთან დაკავშირებული, რომ ბატონი გიორგის ხელი არერიოს. საქართველოს ისტორიისთვის მთლიანობაში გიორგი ჩუბინაშვილის როლი არის პრაქტიკულად განუზომელი.